რომ ძველთაგანვე, ესე იგი, შუამდინარეთში ზუსტად იქნა დადგენილი ეგრეთ წოდებული საროსი, ანუ მზისა და მთვარის დაბნელებათა ციკლი. და ეს არის 18 წლიანი ციკლი. ქართულ აღბაში სწორედ ეს 18 წლიანი ციკლი არის მითითებული და 10 ან 11 დღე გააჩნია ამ დროის მანძილზე, რამდენი ნაკიანი წელიწადი მოუდის. ახლა რაშია საქმე? ჩვენ ვიცით, რომ ქართულ ამბანში ავიღოთ ჩვენ მაგალითად, როგორ არის ქართულ ამბანში განხორციელებული, როგორ არის ამის მითითება ქართულ ამბანში. დავიწყოთ მზის დაბნელებით. საქმე ის არის, რომ მზის დაბნელება ხდება მხოლოდ ახალ მთვარეობისას. ახალი მთვარე კი ჩვენ ვიცით მე-15 ადგილზე ზის. ხო რომ დონი ქართული ამბანისა მზეს განასახიერებს მეოთხე ცაზეა და ამდენად დაბნელება ხდება მაშინ, ეს ქვეყნის სიმბოლოა, როგორც ვიცით, 24 საათის აღნიშნველია ჩვენი დედამიწა და როდესაც აი ასეთი გამწკრივება გამოვა, როდესაც ამას ამბობენ მთვარე კვანძშია, ან ზემო კვანძში, ან ქვემო კვანძში. ესე იგი, ახალ მთვარეობისას მზის დაბნელება მხოლოდ ახალ მთვარეობისას ხდება, აი ახალი მთვარეობა მე-15 ეფარება მზეს და ბნელდება ჩვენი ქვეყნისათვის, ხდება მზის დაბნელება. ეხლა 18 წლიანი საროსი ეწოდება ამ მზისა და მთვარის დაბნელებათა პერიოდს, შემდეგ ხდება ესე იგი განმეორება. არსებობს ესე იგი 18 მთვარის და მზის დაბნელებათა 18 წლიანი ციკლი, ანუ საროსი და აგრეთვე 54 წლიანი ციკლი, ანუ სამკეცის საროსი. სამკეცის საროსის დროს, ესე იგი, ხდება სრული განმეორება მზისა და მთვარის დაბნელებათა. ეს სიზუსტეები ძველი ცივილიზაციის მიღწევა და ეს მიღწევა ბრწყინვალედ არის განხორციელებული ქართულ ამბანში. ესე იგი 18 წლისა და 10 ან 11 დღეღამის განმავლობაში ხდება მზის 43 დაბნელება. საქმე ის არის, რომ ჩვენ ყოველთვის მზის დაბნელებას ვერ ვხედავთ, იმიტომ რომ ვიწრო ზოლად ეფინება დედამიწას და ამიტომ გვეჩვენება, რომ მზის დაბნელება იშვიათია. ფაქტიურად მზის დაბნელება 18 წლის განმავლობაში 43ჯერ ხდება. ახლა რაც შეეხება მთვარის დაბნელებას. მთვარის დაბნელება ხდება მაშინ, როდესაც სავსე მთვარე, ზოგადად რომ ვთქვათ, ეს მზისა და მთვარის დაბნელება ზოგადად გამოწვეულია მთვარის მოძრაობით დედამიწის გარშემო. ესე იგი, მთვარე დედამიწის ხან ერთ მხარეს მდებარეობს, ხან მეორე მხარეს და ამდენად, როდესაც ქვეყანა მოხდება მზისა და მთვარის, მე აი ესე ტეხილი ტირეებით გამოვყავი, რაც მიუთითებს აი ასეთ კვანძში დგომას, ესე იგი, როცა ხდება დაბნელება. ეს სავსე მთვარეა, როგორც მოგახსენეთ, ქართული ამბანისა, ეს არის ქვეყანა და ეს არის მზე. ესე იგი, რა თქმა უნდა, დედამიწა ეფარება მზეს და მთვარე ბნელდება. ამდენად, აქ ჩვენ გვაქვს საქმე მზის დაბნელებასთან და მზის დაბნელება 4-ს მივუმატოთ 15, მივუმატოთ 24, აი ეს ასონიშნების რიცხვითი მნიშვნელობანი მიუთითებენ, რომ საროსის. 18 წლიან ჟამეულში ხდება მზის 43 დაბნელება, ხოლო იგივე საროსის 18 წლიან ჟამეულში ხდება 29 მთვარის დაბნელება. აქაც იგივეა, ესე იგი, სავსე მთვარის რიცხვითი მნიშვნელობა ერთია, ქვეყნისა რიცხვითი მნიშვნელობა 24, მზისა 4 და ვღებულობთ სწორედ მთვარის დაბნელებათა რიცხვს 24-ს, ხოლო აქ ვღებულობთ 18 წლიან პერიოდში, რა თქმა უნდა, 43 მზის დაბნელებათა რიცხვს. აი, როდესაც მითითებულია, მაგალითად, ავიღოთ პირობითად. მაგალითად, ფარნავაზ მეფის წარწერაში მითითებულია თარიღი. როგორ არის მითითებული თარიღი? თარიღს უთითებს ანბანის პირველი ასო ნიშანი მთვარე, ესე იგი, მთვარის 19 წლიანი ციკლი როდის მიდის? თუ მაგალითად მთვარის 19 წლიანი ციკლის პირველი ასო ნიშანი უკვე მთვარეს ნიშნავს, თუ პირველი ასო ნიშანის ნიშნად მთვარე ზის, ეს იმას ნიშნავს, რომ ციკლის პირველი წელია, ესე იგი წელთაღრიცხვის პირველი წელია. თუ მაგალითად პირველ ასო ნიშნად მზე ზის, ეს ნიშნავს, რომ მზის წელთაღრიცხვის მეოთხე წელია. მაგრამ რაკის სიზუსტე დაცული უნდა იყოს, მითითებულია მზისა და მთვარის დაბნელებების. ესე იგი, ამ 18 წლიანი ციკლის რომელი წელია? ესე იგი, თარიღების აღნიშვნის დროს, ზუსტი აღნიშვნის დროს, ესე იგი ეს იმდენად უშეცდომოა, როდესაც მითითებულია თუ რომელი წელი მიდის, 19 წლიანი ციკლის რომელი წელი მიდის მთვარით, მზის 28 წლიანი ციკლი, რომელი 28 წლიანი ციკლის რომელი წელი მიდის და 18 წლიანი საროსის რომელი წელი მიდის. ახლა ჩვენ ვიცით, ცნობილია, მაგალითად ფარნავაზ მეფის წარწერაში სწორედ აცვლა ასე ხდება. მზის 128 წლიანი ციკლისა და 28 წლიანი ციკლის რომელი წელი მიდის, მთვარის 19 წლიანი ციკლის წელი როდის მიდის და მთვარის და მზის დაბნელებათა ციკლის 18 წლიანი ციკლის რომელი წელი მიდის. მაგრამ მნიშვნელოვანია ის, რომ ათვლა ხდება ძველი წელთაღრიცხვის 540 წლიდან, მერე ათვლა ხდება ძველი წელთაღრიცხვის 444 წლიდან, ეს ფაქტიურად მზით ხდება ამის, იმიტომ რომ 540 წლიდან 28 წლიანი ციკლის ათვლა არ იყო, 128 წლიანი ციკლის ათვლა იყო. ძველი წელთაღრიცხვის 444 წლიდან უკვე 28 წლიანი ციკლის ათვლა ხდება. ხოლო მთვარისა და 19 წლიანი ციკლისა და მთვარისა და მზის დაბნელების ციკლების ათვლა იწყება 436 წელს და ყველა ესენი მოდიან ფარნავაზ მეფის ქართული ეროვნული წელთაღრიცხვის 284 წლამდე, როდესაც მოდის მთვარის 28 წლიანი ციკლის პირველი წელი, მზის 28 წლიანი ციკლის პირველი წელი, მთვარის 19 წლიანი ციკლის პირველი წელი, კვირა დღე, ესე იგი, აქ უკვე ერთიანდება, აქ გაერთიანებული არ არის მზე და მთვარის ერთდროული აღრიცხვა წლებისა და 284 წლიდან უკვე. ერთდროულად იწყება 28 წლიანისა და 19 წლიანი მზისა და მთვარის ციკლების ათვლა. რაც შეეხება ძველი წელთაღრიცხვის 436 წელს, იგი უფრო მოგვიანებით უერთდება ამ ერთდროულად დაწყებას. ამგვარად, მაგალითად, როგორ არის მითითებული ფარნავაზ მეფის წარწერაში თავად ფარნავაზ მეფის ქართული ეროვნული წელთაღრიცხვის დასავალი. უნდა ვიანგარიშოთ 540 წლიდან გავიდა 228 წლიანი ციკლი და დაიწყო მესამე 128 წლიანის პირველი წელი. ეხლა ნუ ეს ამბანით, შემდეგ ამბანითაც იანგარიშება. ხოლო ძველი წელთაღრიცხვის 436 წლიდან დაიწყება მთვარის 19 წლიანი ციკლების ათვლა და საროსის 18 წლიანი ციკლების ათვლა. 436 წლიდან 19 წლიანი ციკლების ათვლის შედეგად 284 წელს, ძველი წელთაღრიცხვის 284 წელს მოდის 19 წლიანი ციკლის პირველი წელი და მზის 128 წლიანი ციკლის პირველი წელი. მაგრამ ასეთი მითითება შეიძლება 532 წლიან ცდომილებას გვაძლევს. ამიტომ მითითებული უნდა იყოს გარდა ამისა მზისა და მთვარის დაბნელების 18 წლიანი ციკლის რომელი წელი მიდის და ეს მართლაც ფარნავაზ მეფის წარწერაში ბრწყინვალედ არის განხორციელებული, მიდის მეცხრე მოქცევის მეცხრე წელი მზისა და მთვარის საროსის ჟამეულისა. ესე იგი, რა ხდება? წელთაღრიცხვა იყენებს როგორც მზის 28 წლიან ციკლს, ისე მთვარის 19 წლიან ციკლს და მზისა და მთვარის დაბნელებათა 18 წლიან ციკლს და 224 წელი ძველი წელთაღრიცხვის რომ დაიწეროს და დაწერილია კიდეც ეს ფარნავაზ მეფის წარწერაში, მითითებულია ასე: მზის 128 წლიანი ციკლის და 4 წლიანი ციკლის პირველი წელი, მთვარის 19 წლიანი ჟამეულის პირველი წელი და მზისა და მთვარის დაბნელებათა საროსის მეცხრე მოქცევის მეცხრე წელი. ესე იგი, მოქცევა რას ნიშნავს? 18 წლიანი ციკლის რამდენი მოქცევა გავიდა და ამ 18 წლიანი ციკლის მერამდენი წელი მიდის. აი სწორედ ძველი წელთაღრიცხვის 284 წელი. ეს არის ქართული ეროვნული წელთაღრიცხვის დასაბამი და ეს წელიწადი აღინიშნება სწორედ ასე: მზის 128 წლიანი ციკლისა და 4 წლიანი ციკლის პირველი წელი, მთვარის 19 წლიანი ციკლის პირველი წელი და მზისა და მთვარის დაბნელებათა მეცხრე მოქცევის მეცხრე წელი..